მოხარბლის პროფესიული განვითარების ხელშეწყობის და განათლების ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით კი საქართველოს ბანკმა ახალი შემეცნებით საგანმანათლებლო პლატფორმა ბიზნეს კურსი შექმნა. ამ კურსის გავლა ბიზნესი დაინტერესებულ ნებისმიერ ადამიანს მისცემ შესაძლებლობას, რომ კურსი სრულიად უფასოდ მიიღონ. ეს პროექტი კი სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის ევროპული განვითარების ფონდის მხარდაჭერით არის განხორციელებული. მის მიზანს მეწარმეებისათვის წარმოადგენს რესურსის მიწოდება, ტრენინგის ორგანიზება, ფინანსური მხარდაჭერის შესაძლებლობის და სხვა ინსტრუმენტების გაჩენა. თათია კაკიაშვილი მოგვიყვება უფრო დეტალურად პროექტზე. საქართველოს ბანკი განათლების ხელშეწყობას განაგრძობს. მომხმარებლის პროფესიული განვითარების ხელშეწყობის და განათლების ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ბანკმა ახალი შემეცნებით საგანმანათლებლო პლატფორმა ბიზნეს კურსი შექმნა. ბიზნეს კურსის გავლა ბიზნესით დაინტერესებულ ნებისმიერ ადამიანს მისცემს შესაძლებლობას კურსი სრულიად უფასოდ გაიაროს. პროექტის მთავარი მიზანია პლატფორმაზე განთავსებული მრავალფეროვანი ტრენინგების, ცოდნის თუ გამოცდილების გაზიარებით ბიზნეს განათლება კიდევ უფრო მოსახერხებელი და ხელმისაწვდომი გახადოს. ჩვენ ამ პროექტის შექმნა გადავწყვიტეთ იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში ბიზნეს აქტივობა წლიდან წლამდე იზრდება, სულ ახალი ბიზნესები ჩდება და სულ უფრო მეტი ამბიციაა, რომ წარმატებული ბიზნეს საქმიანობა ქონდეთ ბიზნესებს. შესაბამისად, ხელმისაწვდომობა განათლებაზე არის ამ წარმატებისთვის განსაზღვრელი ფაქტორი. და დღემდე უკვე დაახლოებით 4000-მდე მომხმარებელი არის დარეგისტრირებული და თითქმის 5000 კურსი აქვს გავლილი. ანუ ამის მიღწევა შეუძლებელი იქნებოდა, რო არა ელექტრონული პლატფორმა ღია და ამ პლატფორმის მთელი უპირატესობა ის არის, რომ შენ შეგიძლია ნებისმიერ დროს, შენთვის ხელსაყრელ სამუშაო საათებში ან მის მერე კომპიუტერთან დაჯდე და გაიარო ესა თუ ის კურსი. ბიზნეს კურსის შექმნაში მაღალ კვალიფიციური ლექტორები, კონსულტანტები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალები მონაწილეობდნენ. შესაბამისად, პლატფორმა გამოირჩევა მრავალფეროვნებით და მომხმარებელს ბიზნესის შესახებ უამრავ საინტერესო კურსს, ვიდეო გაკვეთილს, პრეზენტაციას თუ დამატებით ლიტერატურას სთავაზობს. მიღებული ცოდნის შესამოწმებლად კი ტრენინგის ონლაინ მონაწილეებისთვის ტესტებიც ხელმისაწვდომია. ბიზნეს კურსი ისეთ თემებს აერთიანებს, როგორებიცაა კომპანიის ფინანსური მაჩვენებლები, მარაგების მართვა, ბიზნეს გეგმის წერა და ასე შემდეგ. პროგრამების სასწავლო პროცესის წარმატებით დასრულების შემდეგ კი გაიცემა შესაბამისი სერტიფიკატი. თორნიკე შერმადინი ერთ-ერთია იმ ტრენერებიდან, რომელიც ბიზნეს კურსით და ინტერესებულებს კორპორაციული ფინანსების და აუდიტის მიმართულებით სალექციო კურსებს სთავაზობს. მისი თქმით, ონლაინ ლექციები ბიზნეს პროცესის უკეთ წარმართვაში დაეხმარება. სალექციო კურსი მოიცავს კორპორაციულ ფინანსებთან და აუდიტთან დაკავშირებულ საკითხებს. ანუ კორპორაციულ ფინანსებთან დაკავშირებული საკითხები ცოტა უფრო მეტად რო ჩავშალოთ, არის ფულის დროში ღირებულება, მაგალითად ნულოვანი მოგების ანალიზი, სენსიტიურობის ანალიზი, ხარჯების ოპტიმიზაცია და ასე შემდეგ. აღნიშნული კურსი დაეხმარება და არის განკუთვნილი მათთვის, ვინც ფლობს საკუთარ ბიზნესს, ანუ ვინც არის დასაქმებული ორგანიზაციებში და იღებენ გარკვეული ტიპის გადაწყვეტილებებს იმისათვის, რომ ორგანიზაცია მიაღწიოს დასახულ ბიზნესს, ანუ მიიღოს მოგება. კიდევ ერთი ტრენერის, ეკა პაპიაშვილის ბიზნეს კურსი კი დაინტერესებულ პირებს ბიზნეს გეგმის მომზადებას სპირდება. ეკა ამბობს, რომ საქართველოს ბანკის მიერ მომზადებულ პლატფორმას ქვეყანაში დღეს ანალოგი არ გააჩნია და ის ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესების მხარდაჭერისთვის. უცხო ქვეყნებში არის გარკვეული საიტები, რომლებზეც არის ხელმისაწვდომი, გარკვეული კურსები, რომლებიც არის ასევე უფასო, ისევე როგორც აქვს ამობეჭი საქართველოს ბანკს. თუმცა ქართულენოვანი პლატფორმა ასეთი ხარისხიანი ინფორმაციით და ასე აქტუალურად მორგებული ბიზნესზე, ჩემი აზრით, ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ არის. შემიძლია დარწმუნებით ვთქვა, რომ ძალიან აქტუალური არის ეს საკითხი, განსაკუთრებით პანდემიის პირობებში, როდესაც ბიზნესებს ისედაც ძალიან უჭირთ სხვადასხვა გამოწვევებთან თქვათ შერკინება და მათთვის ბიზნესის შენარჩუნება და გაფართოებაც კი კიდევ უფრო დიდ დაუშვათ გამოწვევას წარმოადგენს. პროექტი სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის ევროპული განვითარების ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება. მისი მიზანია მეწარმეებისთვის რესურსების მიწოდება, ტრენინგების ორგანიზება, ფინანსური მხარდაჭერის შესაძლებლობების და სხვა ინსტრუმენტების გაჩენა, რაც მათ კარგი იდეების წარმატებულ ბიზნესად გადაქცევაში შეუწყობს ხელს.